Михаил Саакашвили ურეკში ბულვარის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოების შესამოწმებლად ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად ჩავიდა. პარალელურად იგი მოსახლეობასაც შეხვდა და მათი პრობლემებით დაინტერესდა, თუმცა პრეზიდენტამდე მისვლის საშუალება ყველას არ მიეცა. ურეკის ერთ-ერთი მკვიდრი გულნაზი სარიშვილი ამბობს, რომ ძიმე დაავადებული შვილი ყავს და მისი გადარჩენის ერთადერთი იმედი პრეზიდენტთან შეხვედრა იყო. Ара ვერ შეხვდი, ერთეთნაირი მქურდაგე წელი გადამერცა, ჩემი გაჭირება გადამეთქვა, მაგრამ ვერ მოახერხე, არ შემახვედრე. არ შეგვახვედრე. ვინ არ მოხსენ? რა ვიცი, არ შეიძლება, არ შეიძლება, უსაერთოდ არ მარტო გავკარენ.